და მაინც გაწყელინა? ხოთა მე რაღაცა და საერთოდ ვიყიდი რომ მოვალი მე მაუნდება რაღა საერთოდ და მინდა აი მე ინტერესა მე სხვაპენი ты там как бодиш мы за кто там рекверат ты он могли бодиш а ну нацкани хар ერთი სიტყვით ხო ერთი ერთი სიტყვაც არ იყო ადგეთარი რაც გითხარი ეგ დაიჯერე რო კაი დაიჯერე ხო ჯერო ანუ შენ ხარ მართალი ია იმან რო ამე გითხრა მაინც არ დაიჯერო აა დაიჯერო შენ რატო უნდა დავიჯერო და იმისი არა? შენ ხარ მართალი? დიახ, მე ვარ მართალი. და ის არ არის მართალი? ო. ეხლა ამას გეტყვით, არა მე, დამიჯავებია ინიას მეთამაშები. და არ დავიჯერო ეს ყველაფერი? ო, არ მეთამაშება. აბა დედამის რატო უთხრა? ინია დაღიარდა მიყვანო. ოდაკ მამთან ვანდროს ამოიყავს. ოდაკ ну дай утром мере да мере а да мавицдеба арасотес хо